აჩრდილი დადის ევროპაში, აჩრდილი კომუნიზმისა. მის სადევნელად შეერთდა ძველი ევროპის ყველა ძალა, პაპა და მეფე, პეტერნიხი და გიზო, ფრანგი რადიკალები და გერმანელთა პოლიცია. Ასი წლის შემდეგ ხაზარი ბესარიონ ჯუღაშვილის შვილმა იოსებმა ევროპამდე ჩააღწია და ქვეყნიერებას კომუნიზმის აჩრდილად კი არა, პოლიტიკურ დინოზავრად მოევლინა. Რომლის წინაშეც უძლური იყო ყველა პაპი და მეფე, ყველა რჯულისა და ქვეყნის მეტერნიხი. Stalins, მსოფლიოს უდიდესი სახელმწიფოების მეთაურები, პოლიტიკური გრანდები, ხელის ბიჭებად ხავდა ქცეული. ევროპაში თავს ისე გრძნობდა როგორც გლეხი თავის ბოსტანში, რომელიც სურვილისამებრ აძრობს თალგამს მიწიდან საზამთროდ დასამწნილებლად. Stalinic ასევე იოლად აზრობდა გერმანული კოალიციიდან ნებისმიერ სახელმწიფოს და თავის მოკავშირედ აქცევდა. Stalinis უდიდესი დომინაციისა და დიდი გამარჯვების შემდეგ ჩერჩილმა რუზველტს პირდაპირ თხოვნით მიმართა, რომ შემდგარიყო მათი და სტალინის შეხვედრა. Რათა გადანაწილებულიყო მსოფლიო პოლიტიკური ძალაუფლება. Ნორმანდიაში გადასხმული დესანტი კი დაკავებული იყო მხოლოდ ბელგიის ნაწილისა და ნამცეცა ლუქსემბურგის აღებით. Ეს მაშინ, როდესაც სტალინის ნებასურულს ემორჩილებოდა მთელი უკრაინა, ბელორუსია, ყირიმი, ბალტიისპირეთი, რუმინეთი, ბულგარეთი, უნგრეთი, პოლონეთი, ფინეთის ნაწილი და ნორვეგიის ათეულობით ქალაქი. Ევროპა ბოლომდე გათავისუფლებულია გახლდათ, მაგრამ სტალინი აშკარობდა, ისევე როგორც აშკარობდა ბერლინის აღებას. 1944 წლის 19 ივლისს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა რუზველტმა შემდეგი შინაარსის წერილი გაუგზავნა სტალინს. I have said not once but many times that I have seen war and that I hate war. როგორც მოვლენები გუჩვენებს, რომელიც ასე ნაყოფიერად ვითარდება, ვფიქრობ სასურველი იქნება უმოკლეს დროში მოეწყოს ჩვენი სამეულის შეხვედრა. მეორე დღეს კი იგივე შინაარსის წერილით მიმართა ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა უინსტონ ჩერჩილმა. სტალინმა კი მოკავშირეებს შემდეგი რამ უპასუხა. ასეთ შეხვედრას სასურველად შევთვლიდი, მაგრამ არსებულ პირობებში, როდესაც ფრონტი დიდ მანძილზეა გადაჭიმული, არ მაქვს საშუალება ერთი წუთითაც მივატოვო ფრონტები და მათი ოპერატიული ხელმძღვანელობა. არ შემიძლია დაუტოვო საბჭოთა კავშირის ტერიტორია, თუნდაც მცირე დროით. მოკავშირეები დარწმუნდნენ, რომ სტალინი აზრს არ შეიცვლიდა, ამიტომ გადაწყვიტეს, რომ შეხვედრა საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე, ყირიმის ნახევარკუნძულზე, იალტაში, 1945 წლის 3 თებერვალს გამართულიყო. Stalinis Europaში სხვა საქმეები უფრო აწუხებდა, ვიდრე მოკავშირეებთან მასლაათი. Არც ერთი ფრონტის სარდალს ან სამხედრო საბჭოს წევრს არ შეეძლო დამოუკიდებლად წარმატების მიღწევა, რადგან უზარმაზარ ტერიტორიაზე გაშლილი ფრონტი ათასგვარ გადაადგილებას და ყოველწამიერ კორექტირებას მოითხოვდა. ხოლო ცალკეულ სარდლებს ფრონტების საერთო ხედვა, რა თქმა უნდა, არ ჰქონდათ და არც შეიძლება ჰქონოდათ. ვისაც ერთ მთლიან პრიზმაში შეეძლო დაენახა ფრონტების საერთო სურათი, იყო მხოლოდ სტალინი, რომელიც თითქოს ჯადოსნურ სარკეში იყურებოდა. ნათლად ხედავდა, სად იყო გასატარებელი აუცილებელი ზომები, სად დასაწყები შეტევა ან თავდაცვა. სწორედ ამიტომ 1944 წელს ჩატარებულ ყველა დიდ და გადამწყვეტ ოპერაციას სამართლიანად ეწოდა 10 სტალინური დარტყმა. იუგოსლავიის ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჰიტლერი ჯერ კიდევ ინარჩუნებდა ძალებს, მაგრამ პარტიზანული ნაწილები სახალხო არმიასთან ერთად, რომელსაც იოსებ ბრონს ტიტო ხელმძღვანელობდა, მოსვენებას არ აძლევდა ჰიტლერს. ამავდროულად იუგოსლავიელ პარტიზანებს ომის პერიოდში მუდმივი რადიო კავშირი კონტაქტ მოსკოვთან. 1942 წლის 29 ნოემბერს, როდესაც საბჭოთა არმია ჯერ კიდევ არ იყო ფართომასშტაბიან შეტევაზე გადასული, სტალინმა ტიტოსგან შემდეგი დეპეშა მიიღო. იოსებ ბესარიონის ძე სტალინს, სახელმწიფო თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს. იუგოსლავიის ანტიფაშისტური ეროვნული ვეჩეს დამფუძნებელი კრების სახელით მოგმართავთ თქვენ, დიდ მხედართ მთავარსა და ორგანიზატორს, მშვიდობის მოყვარე ხალხის ფაშისტური უღლისგან განმათავისუფლებელს. იუგოსლავიელი და საბჭოთა ხალხების მეგობრობა ბრძოლებში გამოიწვრთო და არ არსებობს ძალა, რომელიც დაშლის ამ ნდობას და მეგობრობას. 1944 წლის აპრილში იუგოსლავიის მისიის სახელით საბჭოთა კავშირს ეწვია წარმოშობით ჩერნოგორიელი მილოვან ჯილასი. რომელმაც შემდგომ თავის მემუარებში შემდეგი რამ დაწერა. სტალინი წარმოგიდგებათ როგორც ლიდერი თავისი იდეებით, რომლებიც მისთვის ყველაზე ძვირფასი და წმინდაა. სტალინი მარშლის ფორმაში იყო, არავითარი ნიშანი გარდა ერთი ოქროს ვარსკვლავისა არ ეკეთა. ხელოვნური არაფერი ჰქონდა, იყო სრულიად ბუნებრივი და არა ისეთი, როგორცაც სურათებიდან და კინოქრონიკებიდან ვუყურებთ, კაცრი გამოხედვით. ის ხელში ათამაშებს თავის შიბუხს, რომელსაც ამშვენებს თეთრი წარწერა, დან ჰილ. ზოგჯერ ხელში მწვანე ფანქარი უჭირავს და ფურცლებზე განხილულ საკითხებს ჯვარედინი ხაზებით აღნიშნავს.
Stalinis მოახსენე. Ჩამოსულები ვართ იმისთვის, რომ საბჭოთა კავშირმა იუგოსლავიას გაუწოდოს დახმარების ხელი და ასესხათ მის ეს 200,000 ამერიკული დოლარი. Ვითაც დააკმაყოფილებს უცხოური მისიების თხოვნა სიარაღის შეძენაზე. ცესკი კი აუცილებლად დაბრუნდება ჩვენს ხელთ არსებული ყველა საშუალებით. როდესაც გორელმა ბელადმა მისი თხოვნა მოისმინა, სტალინი ძალიან გაბრაზდა და შემდეგი რამ თქვა. თქვენ შეურაცხმყოფთ. Თქვენ სისხლს ხვრით მტრის წინააღმდეგ და ამაში ფული უნდა გამოგართვათ. მე ვაჭარი არ ვარ. Ჩვენ ვიბრძვით იმისთვის, რისთვისაც თქვენ და ეს საერთო საქმე და მოვალეობა. გაგიკეთებთ ყველაფერს, რისი საშუალებაც გვაქვს. მოგვიანებით ჯილასი კუნცეოს აგარაგზე შეხვდა სტალინს მეორედ. სტალინმა დაწვრილებით განიხილა იუგოსლავიის საკითხი, როგორც ომის მიმდინარეობის დროს, ისე ომის შემდგომ ევროპულ სივრცეში. დარიგებები მისცა ინგლისში დაბანაკებული იუგოსლავიის ემიგრაციული მთავრობის შესახებ და ვრცლად ისაუბრა იუგოსლავიის ყოფილ მეთაურ ბენეშზე, რომელიც პოლიტიკურ მოლაპარაკებებს მართავდა ჩერჩილთან. სტალინმა გარკვევით და გასაგებად განუმარტა ჯილას, ვინ იყო და თავისებური შეფასებები მისცა მათ. შეიძლება თქვენ ფიქრობთ, რომ რადგან ბრიტანელებთან ან ამერიკელებთან თანამშრომლობთ, დავიწყებული გვაქვს მათი მტრული საქმიანობა და დამოკიდებულება საბჭოთა კავშირის მიმართ. მათთვის მოკავშირის მოტყუებაზე სასიამოვნო არაფერია. კარგად ვიცით, ვინ არიან ისინი, ვინ არის ჩერჩილი. პირველი მსოფლიო ომის დროს ბრიტანელები რეგულარულად ატყუებდნენ როგორც რუსებს, ისე ფრანგებს. ჩერჩილი ისეთი მოდგმის კაცია, თუ სულ თვალებში არ უყურებ, ჯიბიდან ამოგაცლის თუნდაც ერთ კაპიკს. დიახ, ერთ კაპიკს. უზოლტე ასეთი არ არის. ის ჯიბეში ხელს ჩაგიყოფთ უფრო მსხვილი კუპიურისთვის. სტალინმა ვახშამზე მიგვიწვია. როდესაც ერევანში მივდიოდით, სტალინი გაჩერდა მსოფლიოს პოლიტიკურ რუკასთან, რომელზეც საბჭოთა კავშირის ტერიტორია წითელი ფერით იყო აღნიშნული. ხელი საბჭოთა კავშირის ტერიტორიას დაადოდა, განაცხადა. ამერიკელები და ინგლისელები არასდროს შეეგუებიან იმას, რომ ასეთი დიდი ტერიტორია მსოფლიო რუკაზე წითლად იყოს შეღებილი. არასდროს, არასოდეს შეეგუებიან. ცოტა ხნით სტალინი ჩაფიქრდა. მოგვიანებით კი დასწინა. ინდუსტრიალიზაცია რომ არა, ჩვენ ვერც ამ დიდ ქვეყანას შევინარჩუნებდით და ვერც ომს მოვიგებდით. სწორედ ამისთვის ჰქონდა ბრძოლა ტროცკისთან და ბუხარინთან. 1944 წლის 17 ივლისს სტალინმა გასცა განკარგულება. იტალიის ქალაქ ბარში გაეხსნათ საბჭოთა ავიაბაზა, საიდანაც მოხდებოდა იუგოსლავიელი პარტიზანების შეარაღით მომარაგება, სურსათი თუზრუნველყოფა და დაჭრილების გადაყვანა. მალე მოსკოვში ჩაფრინდა და სტალინთან შესახოდრად გაემზადა იუგოსლავიის პარტიზანული და სახალხო არმიის მეთაური იოსებ ბრონს ტიტო. სტალინს პირისპირ არასდროს შეხვედრივარ გარდა იმისა, რომ მინახავს კომენტარის ხდომებზე პრესტიუმის მაგიდასთან. პირველი საკითხი, რომელიც ერთად განვიხილეთ, იყო ჩვენი და წითელი არმიის ერთობლივი ბრძოლა იუგოსლავიის გასათავისუფლებლად. სტალინს განუცხადა, რომ დიდი დახმარება იქნებოდა, თუ იუგოსლავიელებს მოახმარდა ერთ სატანკო დივიზიას, რაც გაუადვილებდათ მტერთან ბრძოლას და დააჩქარებდა ბელგრადის გათავისუფლებას ფაშისტებისგან. სტალინი დათანხმდა ჩემს თხოვნას და მომართა: „ვალტერ, ასე მეძახდნენ მოსკოვში. მოგცემ არა დივიზიას, არამედ სატანკო კორპუსს.“ ამის შემდეგ კი ვისაუბრეთ იუგოსლავიის რომელ ნაწილს გათავისუფლებდა წითელი არმია და რომელს იუგოსლავიელი მებრძოლები. სტალინი ერთი სატანკო კორპუსის დახმარებით არ დაკმაყოფილებულა. იუგოსლავიელებს გადასცა ერთი სატანკო ბრიგადა ლეგენდარული T-34-ებითა და 500 ტანკისტით. ამას გარდა იუგოსლავიელების განკარგულებაში გადაიყვანა მოიერიშე საავიაციო დივიზია და ქვეით და მოიერიშე ნაწილები. სტალინმა იუგოსლავიის საკითხის უსწრაფესად მოსაგვარებლად ყველაფერი გააკეთა და 1944 წლის 5 ოქტომბერს ხელი მოაწერა დირექტივას ბელგრადის აღების შესახებ. გენერალური შტაბი რეგულარულად აწვდიდა სტალინს ინფორმაციებს იუგოსლავიაში მიმდინარე ბრძოლების შესახებ, რითაც სტალინი აშკარად ძალიან კმაყოფილი გახდა. 1944 წლის 22 ოქტომბერს წარმატებით დასრულდა ბელგრადის ოპერაცია და იუგოსლავია სრულიად გაწმენდილი იქნა ჰიტლერთან არჩევნებისგან. ევროპაში სტალინის ტრიუმფის გამო ძალა დაკარგულმა ჩერჩილმა კიდევ ერთხელ სთხოვა სტალინს მიეღო კრემლში. სტალინი დათანხმდა. 14 ოქტომბერს, როდესაც უკვე თითქმის გადაწყვეტილი იყო ევროპის ბედი, ბრიტანეთის პრემიერი კრემლში იჯდა სტალინის პირისპირ და განუწყვეტლივ აბოლებდა თავის საყვარელ სიგარეტს. მას ასევე აქტიურად უბამდა მხარს სტალინი თავისი ლეგენდარული ჩიბუხით. ორივე მოსაუბრე თამბაქოს ბოლში იყო გახვეული. გენერალური შტაბის უფროსი დაზრულებით ყვებოდა ევროპის ქალაქებში მიმდინარე საომარი მოქმედებების, აგრეთვე ბერლინის მიმართულებით ოპერაციის მზადების შესახებ. ჩერჩილმა შეშფოთებით იკითხა, რამდენი გერმანული დივიზია დგას ეინზენჰაუერის ჯარების წინააღმდეგ. ამ კითხვას სტალინმა პასუხი აბსოლუტური სიზუსტით გასცა. საღამოს სტალინმა ჩერჩილი დიდ თეატრში დაპატეჟა. ჩერჩილის გამოჩენას დარბაზი ხანგრძლივი ტაშით შეხვდა. ჩერჩილის უკან სტალინის დანახვამ კი ოვაცია გამოიწვია. ხალხი აღტაცებული იყო, რადგან ომის დაწყების შემდეგ სტალინი თავის ლოჟაში პირველად გამოჩნდა. ჩერჩილს ზარზე მოეწონა დიდი თეატრის, ბალეტისა და ოპერის ვარსკვლავები.
მეორე დღეს კი ჩერჩილს მოლაპარაკებებში მონაწილეობა აღარ მიუღია ტემპერატურის საწევის გამო. Stalini განსაკუთრებულ ყურადღებას ეჩენდა სტუმრის მიმართ და როდესაც შეიტყო რომ ჩერჩილი მეორე დღეს ვერ შეძლებდა კრემლში მისვლას, გადაწყვიტა თვითონ მისულიყო ბრიტანეთის საელჩოში, რაც ერთობ სენსაციური საქციელი იყო. საუბარი ჩერჩილთან გათენებამდე გაგრძელდა. ჩერჩილი თავის მემუარებში წერს: „ეჭვი არ არის რომ საუბრისას ჩვენ ვიყავით მართლები, თავისუფლები და გულწრფელები. ასეთი შეხვედრა ჩვენ შორის არასდროს შემდგარა.“ შემდეგ შეხვედრაზე კი ჩერჩილი მიუახლოვდა იმ საკითხს, რისთვისაც გახლდათ მოსკოვში ჩაბრძანებული: „ომა შეიძლება მარშალო, განვიხილოთ და დავარეგულიროთ ბალკანეთის საკითხი.“ ჩერჩილმა სტალინს რამდენიმე სახელმწიფო სტილობრივი გაყოფა შესთავაზა, რის შემდეგაც სტალინი გაჩუნდა, რითაც ისარგებლა ჩერჩილმა და ფურცელზე შემდეგი სია ჩამოწერა: „რუმინეთი, საბჭოთა კავშირის 90%, სხვებსათი, საბერძნეთი, ინგლისს ამერიკასთან შეთანხმებით 90%, საბჭოთა კავშირის სათი, იუგოსლავია 50-50-ზე, უნგრეთი 50-50-ზე, ბულგარეთი, საბჭოთა კავშირის 75%, დანარჩენებს 25. ჩერჩილმა სია სტალინს გადასცა. სტალინმა აუღელვებლად ჩაიკითხა ევროპის განაწილების სია და ცოტა ხნის შემდეგ ხელი ფანქრისკენ გასცია. ხელში აიღო და სიას თავზე დიდი ფიჩკა გაუკეთა. შემდეგ კი მაგიდაზე დადო. სტალინი შოკირებული იყო ჩერჩილის აქციელით, რაც აშკარად გამოიხატა მის სახეზე. უინსტონ ჩერჩილი მიხვდა რა უმძიმესი შეცდომა დაუშვა სტალინის წინაშე და თვითონაც შეწუხებულმა სტალინს შემდეგი თხოვნით მიმართა: „მოდი, დაუწვათ ეს ქაღალდი.“ მაგრამ სტალინმა მტკიცედ განუცხადა: „არა, დაანებე თავი.“ სტალინი ევროპის განმათავისუფლებელი იყო და არადამყრობი. მან რევოლუციის პირველ წლებში მტკიცედ გადაწყვიტა, რომ დაუშვებელი იყო რევოლუციის ექსპორტი, რომ მსოფლიო რევოლუცია არა პროგრესი, არამედ კატასტროფა იქნებოდა. სტალინის სახეზე ჩერჩილმა მისი განვლილი და მომავალი პოლიტიკური კარიერა დაინახა და როგორც ჩანს მაშინ გაუელვა გონებაში, რომ იდგა გაღიმებული ნიანგის წინაშე, რომელიც იღიმოდა იმიტომ, რომ გემრიელ ლუკმას გადაყლაპავდა, ან იმიტომ, რომ შეიცოდებდა.“ ამით გინათელია იოსებ ჯუღაშვილის დამოკიდებულება მსოფლიო პოლიტიკური დღესასრიგისადმი, მისი გავლენა მსოფლიოს წამყვან სახელმწიფოებზე და მათ ლიდერებზე. ისიც ნათელია, რომ სტალინს არ გააჩნდა არანაირი დამპყრობლული იმპერიალისტური აზროვნება. ის მხოლოდ ხალხის კეთილდღეობაზე ფიქრობდა და მისთვის პრიორიტეტი ხალხი გახლდათ, რასაც მოწმობს აღნიშნული ფაქტები იოსებ ბესარიონოვიჩ სტალინის შესახებ.